ხშირად ისმის ადამიანის პირიდან არა მე მას ვერ ვაპატიებ, არასდროს არ დავუიწყებ მაგას, ან მე ამას შენ არ გაპატიებ, ეუბნება. ერთხელ და სამუდამოდ დაიმახსოვრე. სხვა ადამიანის პატიება არის შენთვის განკუთვნილი და არა იმ ადამიანისთვის. პატიება არის საჭირო შენთვის. ან ერთი ეუბნება, გთხოვ მაპატიე და მეორე უნმა, არა მე შენ ვერ გაპატიებ, ვერასოდეს. ეხლა რატომ არის პატიება შენთვის საუკეთესო გამოსავალი და საუკეთესო შედეგი? შენ რომ იმ ადამიანს არ პატიობ, ის ადამიანი გაზის ენერგიაზე როგორც წურბელა და შენგან ენერგიას ჭამს, რადგან შენ მასზე ფიქრობ რეგულარულად. ნახე, როდესაც ადამიანი რაღაც ბოროტებას გიკეთებს, რა თქმა უნდა, ამ ბოროტებას მის უკან რაც დგას ბოროტი არსი, ის გიკეთებს. და ამ ბოროტების მიზეზი არის მხოლოდ ერთი, რომ შენში დააყენოს შავი ენერგო ხრელი გენერატორი, რომ შენ რეგულარულად იფიქრო ამ ადამიანის ნეგატიურ მოქმედებაზე და ეს შენი ფიქრი არის ენერგია, რომელიც ეგზავნება ამ ადამიანს და ამ ადამიანის უკან რაც დგას, ის ჭამს ამ ენერგიას. ბნელი ჭამს შენს ამ ენერგიას. ამიტომ, როდესაც შენ ადამიანს არ პატიობ, შენ რეგულარულად წვავ შენს ღვთიურ ენერგიას, გარდაქმნი მას დესტრუქციულ ენერგიად, უგზავნი ამ ენერგიას იმ ადამიანს, ვინც ცუდად მოგექცა და იმ ადამიანის დემონი იკვებება ამით. შენივე მოქმედებით აჭმევ მას ენერგიას, რომელი ენერგიაც უნდა გამოგადგეს საქმეში, წარმატებაში, სიყვარულში, ოჯახის სიყვარულში, მეგობრობაში და ყველაფერში. შენ ამ ენერგიას უგზავნი ბნელს და კვებავ მას და ეს ხდება იმის გამო, რომ ვერ პატიობ. შენ რომ ადამიანს არ პატიობ, რომელიც კოშმარულად მოგექცა, ის შენთან დაკავშირებულია ენერგეტიკულად. შენ მასთან დაკავშირებული ხარ ენერგეტიკულად. რაში გჭირდება ჯერ ამ ადამიანის დემონის გამოკვება და მერე ამ ადამიანთან ენერგეტიკული კავშირის დამყარება რეგულარულად. არაფერში. სრული დესტრუქციაა შენი თავისთვის, შენი ენერგიისთვის, შენი პიროვნებისთვის. ენერგეტიკულად ვინცურ ადამიანთან შენ არანაირი კავშირი არ გჭირდება და შენ რომ არ პატიობ და შენ რომ რეგულარულად ფიქრობ ამ ადამიანზე, რომელიც ცუდად მოგექცა. ეს არის ხშირი კავშირი, ანუ ხშირად რომ დაურეკო ტელეფონზე და ელაპარაკო ადამიანს, ასევე ელაპარაკება შენი ენერგია იმ ფინცური ენერგიის მქონე ადამიანს და ასევე ის დემონი, რომელმაც ეს ჩაგიწყო და მიგიყვანა ამ მდგომარეობამდე, იღებს შენგან ენერგიას. რეალურად არ პატიება არის შენი ენერგო ძარცვის პროცესი და შენ ეს კავშირი უნდა გაწყვიტო. ამ კავშირის გაწყვეტა არის პატიება. პირველი, რასაც აკეთებს პატიება, ეს არის ის, რომ იმ ნეგატიურ ადამიანსა და შენს შორის წყდება ენერგეტიკული კავშირი და იწყება განკურნების პროცესი. ამიტომ შენ თუ გაღვიძება გინდა, სულიერებაში ხარ თუ სხვა რამეში, შენ პირველ რიგში უნდა აპატიო ყველა ადამიანს. ის ყველა ცუდი, რაც გაგიკეთეს. მაგრამ რას ნიშნავს პატიება ახლა? პატიება იმას კი არ ნიშნავს, რომ შენ ამ ადამიანს აპატიე და დაუმეგობრდი და უღიმი და ასე შემდეგ. არა. პატიება გულისხმობს იმას, რომ შენ ამ ადამიანს აპატიე, თქვი რომ მე გაცნობიერებლად წყვეტ ამ ადამიანთან კავშირს, გულში უსურვე კარგი და რომ აღარასოდეს აღარ იკვეთები ამ ადამიანთან. მორჩა დაასრულე მასთან კავშირი. პატიება გულისხმობს ამას, რომ ადამიანთან დაასრულე კავშირი, გაწყვიტე კავშირი და აღარ ფიქრობ მასზე და გულში თქვი მე მას პატიობ, მე ვწყვეტ მასთან კავშირს, აღარ მინდა მასთან კავშირი, მორჩა. ეხლა რაც შეეხება პატიებასა და მეგობრობის გაგრძელებას. ადამიანი რომ შეიცვალოს, ის უნდა ჩამოიშალოს ჯერ. მისი პიროვნება რაზეც დგას, ყველა ის პროცესები რაზეც დგას, მთლიანად უნდა ჩამოიშალოს, ამისთვის უნდა გაიაროს დიდი ტკივილები, დესტრუქციები და თავიდან უნდა აიგოს საფუძველი და მერე შენობა ამ ადამიანის სახით. ნახეთ, ადამიანი არის როგორც ერთ მიწაზე აშენებული შენობა და ამ მიწაზე შენობა რომ ააშენო, ჯერ ის ძველი შენობა უნდა დაანგრიო და ამ ძველი შენობის დაანგრევას სჭირდება ჯერ იმ ადამიანის პირადი ნება და მთელი რიგი პროცესები. ამიტომ ადამიანი რომ შეიცვალოს, ამას სჭირდება კოლოსალური პროცესები და ეს პროცესები თუ არ აქვს ადამიანს გავლილი, აპატიე და გაეცალე, რადგან ის ისევ გაიმეორებს ამას. ამიტომ პატიება არ ნიშნავს იმას, რომ ისევ გააგრძელო ადამიანთან ურთიერთობა, არამედ პატიება ნიშნავს იმას, რომ გაწყვიტო ამ ადამიანთან კავშირი. თუ ეს ნეგატივი ძალიან მსუბუქია და არ ჭირდება ამ ნეგატივს პიროვნული ცვლა, ამ შემთხვევაში აპატიებ და გააგრძელებ მეგობრობას. მაგრამ როდესაც ფუნდამენტური პროცესი ხდება და როდესაც ადამიანი ფუნდამენტურად
გტკენს, მაგ აპატიე და გაიცალე. ამიტომ შენ თუ გინდა გაიღვიძო, თუ გინდა კარგად იყო, თუ გინდა ძალები გქონდეს, თუ გინდა ღმერთთან იყო, პატიებით უნდა დაიწყო, რომ არ იძარცვებოდე ენერგიულად, რომ დაკავშირებული არ იყო ნეგატიური ენერგიის მქონე ადამიანთან ენერგიულად და რა თქმა უნდა მისგანაც გადმოდის ჭუჭყი, როცა დაკავშირებული ხარ ენერგიულად და რომ იყო თავისუფალი. შენ ვერ იქნები თავისუფალი, როდესაც ჯაჭვით ხარ გადაკვეთილი ვიღაც ადამიანთან და ამ ადამიანის უკან დემონი დგას ან დაბალი არსი. შენ ამ ადამიანთან კი არ ხარ გადაჯაჭვული, არამედ ბნელთან ხარ გადაჯაჭვული. იძარცვები, ბნელთან ხარ გადაჯაჭვული, იქედან ისვრები, გადმოდის იქედან ენერგია, ცუდი, იძარცვები და 1000 დესტრუქციული მდგომარეობა ხდება შენს თავს და ამის მერე შენ გგონია რომ პატიება იმ ადამიანისთვის არის. პატიება არის შენთვის. ეხლა ალბათ იფიქრებთ, როგორ უნდა ვუსურო, ეხლა კარგი და დავემშვიდობო, როცა ის ყველაფერ ცუდს იმსახურებსო. ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ბოროტებას ჩადის, მარტო როცა რჩება საკუთარ თავთან. აი მაშინ გძნობს ის ფეკალიებს და იმ ნეხს, რაშიც იმყოფება. თქვენ ვერ ხედავთ ამ ნეხს, რაშიც ის იმყოფება, მაგრამ მერწმუნეთ, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ბოროტებას აკეთებს, ის იმაზე დიდ ნეხშია, ვიდრე მან თქვენ რაიმე ცუდი გაგიკეთათ. იმიტომ რომ დემონის და დაბალი არსის ზემოქმედება არის ყველაზე კოშმარული მდგომარეობა ადამიანისთვის. მასეთ ადამიანებს აქვთ როგორი წამიერი დარტყმები, იცით? აი, ერთ მომენტში ისე ნეხურად გძნობენ თავს, რომ მაგას ჯობია საერთოდ გირტყამდნენ მათრახს მთელი დღე. ანუ იმ ერთ წამში ხდება ისეთ ტოქსიკურ და დამცემ და ნეგატიურ მდგომარეობაში ჩავარდნა ამ ადამიანის, როდესაც რაღაც მომენტში საკუთარ თავთან რჩება, რომ იმ ერთ წამს ჯობია ერთი დღე გირტყამდნენ მათრახს. ამიტომ ის არის სერიოზულ ფეკალიებში. რეალურ კოშმარში არის ის ადამიანი, ვინც ცუდს აკეთებს და არა ის, ვისაც ცუდს უკეთებენ. დაიმახსოვრე ეს. და შენ ასეთი ფეკალიების მქონე ადამიანთან არ გჭირდება ენერგეტიკული კავშირი გქონდეს. შენ მასთან ეს კავშირი უნდა გაწყვიტო პატიებით. ავიღოთ უფრო მძიმე მდგომარეობა, როდესაც ადამიანი წლები არ პატიობს რაღაცას. შენ იმ წლების განმავლობაში, რა წლების განმავლობაშიც არ პატიობდი იმ ადამიანს, შენ ის ადამიანი ხარ, რომელიც რეგულარულად უგზავნის ენერგიას ამ ადამიანს და ამ ადამიანის ბნელს. რეგულარულად კვებავ შენ მას. ეს იგივეა როგორც ბანკის ანგარიშიდან რეგულარულად ხსნიდე თანხას და შენს მტერს ურიცხავდე. შენი ყურადღება არის ძალა. რატომ გაგდებენ ბნელები სტრესში? თქვენ როგორ ფიქრობთ? იმიტომ რომ იფიქრო მასზე ნეგატიურად და ეს არის საკვები და წლების განმავლობაში რომ არ პატიობ ადამიანს, შენ მას რეგულარულად უგზავნით შენს ძალას. გააცნობიერე ეს, ამიტომაც არის პატიება შენთვის. ამიტომ პარაზიტი ენერგიის წამღები უნდა გაუშვა, აპატიო და წინიარო. მოიშორო ეს ენერგო შავი ხვრელი, საიდანაც ენერგია გაედინება. ეხლა კითხვა დასვი, რამდენი ადამიანი ყავს ირგვლივ, რომელსაც არ აპატიე და საიდანაც შენი ენერგია გაედინება. ამიტომ აპატიეთ, განთავისუფლდით ამ ადამიანებისგან და თქვენი ენერგია თქვენთან დარჩება, გაძლიერდებით წინივლით და იქნებით ძალაში, იქნებით ღვთიურში, იქნებით ჯანმრთელში. ყველას გისურვებთ ღვთიურს, ჯანმრთელს, გალოცვილი იყავით, ხალხო. აპატიეთ, ეს თქვენთვის არის.